ვიდეოს პირველ კალპოში ფაქტობრივად დასახლებას ეძახიან თუ არ ვცდები. პასიურად მოგხსნეს სოციალური სტატუსი დევნილებს, რომლებიც ცხოვრობენ უკიდურესად გაჭირებულ მდგომარეობაში. ესენი არიან ადამიანები, მე ვიცი რა იყო თქვენ და თქვენი რა არიციან ამ საფუძველზე. მოგხსნეს შეჩერებულია ზოგადად ეს ამიტომაც ქულები წერება და კომპლექსური პროგრამა აწყობლებს შემდეგ უკვე ამ ვიცი ამ ქულებთან დაკავშირებით ხა მე მეც ვისაც ეს ქულები აინტერესებს და ძალიან მარტივია რომ ესე ვთქვა რომ კი წერება კომპიუტერში ძალიან დიდი ბოდიში კეთილი ინებოს იქაური სამსახურის უფროსმა ვინც არის მიბრძანდეს მაშინ იმ ფაილის დასახლებაში და ნახოს რა ხდება ნოვი დაცხადება რომელიც შემოდის ჩვენთან არნიშული პრეტენზიით რეაგირების გარეშე არჩება და ნებისმიერი პრეტენზიის შემთხვევაში ქალაქის საკრებულო აკეთებს შუამდგომლობას აყენებს საკითხს რომ დამატებით ხელმეორედ განმეორებით იქნეს გადამოწმებული აღნიშნული და თუ ესეთი ადამიანები არიან მიმართოთ მათ რომ და ჩვენ გავაკეთოთ თითოეულ კონკრეტულ შემთხვევაზე კონკრეტული შეშუამდგომლობა გავამზადოთ და გავაკეთოთ გადამოწმების პროცედურებზე გავაკეთოთ მასიურად არის ვექტორის დასახლებაში სადაც ასევე მასიურად მოუხსნეს ყველა სოციალური დახმარება ან შეუჩერებს ამიტომ 20 ოჯახიდან 65-ს მოუხსნეს და ხა გული არა გული არა გული არა გული არა და რა ინტერესი მაგაზე შეიძლება დაუძახოს სოციალური სააგენტო წარმოადგენს გენებს და ისინი უფრო დეტალურად ჩაგვაყენებენ საქმის კურსში რა შემთხვევაში ხდება სტატუსის მოხდა რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს და ასე დასაგამართლებს გააკეთებენ შეიძლება უახლოეს ნომერზე